თანამედროვე სამყაროში მარკ ცუკერბერგს და სტივ ჯობსს უკეთ იცნობენ ვიდრე ბორხეს ან სალმან რაშდის. მართალია ეს ნათქვამი ცოტა უტრირებულია, მაგრამ ჭეშმარიტებისგან არც ისე შორს დგას. ახალ ტექნოლოგიებზე დამოკიდებულების გამო კი სოციალური ქსელები და მარტოობა ერთმანეთსაა გადაჭაჯული. ერთ სივრცეში მყოფი ადამიანები სმარტფონებს უფრო მეტ დროს უთმობენ, ვიდრე ერთმანეთთან ურთიერთობას. შეიცვალა ბავშვების მოთხოვნებით. სასურველი სათამაშო ახლა მობილურმა ტელეფონმა, ლეპტოპმა და ტაბლეტმა ჩაანაცვლა. მარიკა ბაკურაძე დაინტერესდა პრობლემით და მისი მოგვარების ქსებით. კარგი იქნება თუ ამ სიუჟეტს ბავშვებთან ერთად ნახავთ. ბავშვები, რომლებსაც ჯერ კიდევ ჯერათ თოვლის მოპოვეს და უფროსები, რომლებიც ამ ზღაპარს მაქსიმალურად დიდხანს აცოცხლებენ. ზღაპრის მთავარ მოქმედ გმირს, სანტას, უკვე კონკურენტი გამოუჩნდა. როგორც გაირკვა, სასაჩუქრე აიპედები ბავშვებს უკვე სანტა კლაუზზე მეტად დაინტერესებთ. 2014 წელს სწორედ ტაბლეტების ჩუქებამ ყველა რეკორდი მოხსნა. შარშანაც წელსაც იყო აპარატურა, იმიტომ კამფეტებით ბავშვები გაკვირვება აღარ ხდება უკვე. აპარატურა, აიპედი, აიფონი, კომპიუტერი, თოჯინას მაინც მოყვება რაღაც კომპიუტერის მსგავსი. სიხარულს აღარ ახსოვთ, მე ჩემთან დამშვიდობა აღარ ხდება უკვე რა. მე თვითონ ვაძალებ, რომ ბავშვებო უნდა წავიდე და მერე მშობლები შეახსენებენ, რომ დაემშვიდობენ და ესე გემშვიდობებიან რა, ესე თან უკვე ჩართული არიან. ადამიანის კომპიუტერზე დამოკიდებულების საკითხზე ფსიქოლოგები, ნერვოლოგები უკვე საკმაო ხანიებს ჯელობენ. 21 საუკუნის სენად აღიარებული ჩვევა 21 საუკუნის მეორე დაავადებას, ადამიანთა მარტოობას ბრალდება. თუმცა პრობლემა მაშინ უფრო მწვავე ხდება, როცა მარტოობაც და ტექნიკაზე დამოკიდებულებაც ბავშვებს ეხება. მოზარდს, რომელიც ობიექტური მიზეზებით სულაც არ უნდა გრძნობდეს თავს მარტოდ. არსებობს კიდე ესეთი ჩანახატი იყო, როდესაც აი ადამიანი როგორ პროგრესირებდა, ცხოველისგან ადამიანი როგორ შეიქმნა და ბოლოს რო გახდა ადამიანი აი ესეთი. ადამიანი დღეს ეს ერთბაშად ტექნიკა შეეხო ყველას, უფროსსაც და პატარასაც და ერთდროულად გახდნენ მასზე მიჯაჭულები. სტატისტიკების ასეთ მკვეთრ ცვალებადობას ბუნებრივია ყველა მშობელი ამჩნევს. ტექნიკაზე დამოკიდებულების ხარისხი იზრდება თითოეულ ოჯახშიც. თუმცა საინტერესო ისაა, რომ ფსიქოლოგის მოსაზრებით ბრალდებული არა ბავშვი, არამედ თავად მშობელია, რომელსაც საკუთარი რთული ცხოვრების გამო ოჯახში ჩუმად და უპრობლემოდ მჯდომი ბავშვის არსებობა უფრო ხელსაყრელად ეჩვენება და საზრუნავით ნაკლები აქვს. ჩვენ ვაჩვევთ მას იმ ტიპის ქცევას, რომელსაც ის მერე კარგად ერგება. ყოველ ჯერზე ის იღებს გადაწყვეტილებას, ნუ აი არავშავს ეხა გაჩუმდეს ოღონდ, ნუ აი არავშავს ოღონდ ეხა წყნარად იყოს, ნუ აი არავშავს ოღონდ ეხა დამაცადოს, ნუ არავშავს ეხლა ოღონდ მე დრო მაგან დრო მოკლას და დამელოდოს და ყოველ ჯერზე ის თავის და უნებურად იღებს ასეთ გადაწყვეტილებას და ეს ყველაფერი აყალიბებს სწორედ ასეთი ტიპის ჩვევას. ჩვენი ბრალიც არის, იმიტომ რომ საერთოდ შეგვეძლო ალბათ რომ არ გვენახვებინა და ასოდნო და რა იყო ეს, მაგრამ რაღაც ვერ მივხვდით რომ ასე მიეჯაჭვებოდნენ ბავშვები. ლუკა და ელენე ახლა გვერდი გვერდს ხედან, თუმცა ქსელის საშუალებით საუბრობენ და ერთმანეთს მორიგ თამაში ეპატიჟებიან. ანალოგიური სიტუაცია გიორგისთან. აი, მე უფროში თამაშობ თამაშობ, რომლებიც რაღაცა და რაღაცა ტურები არის და ისე. აი, ამ ერთ ტურიდან მეორე ტურში გადასვლა რაღაცა მიღწევას გაძლევ და გაძლევს და რაღაც სტიმულს გაძლევს. აგრე მოდაში იყო PlayStation 2. ეხლა მე მოდაში იყო PlayStation 3. ეხლა მოდაშია Xbox-ი და iPad-ი. და ამიტომაც ახალი გინდება, რადგან ბავშვს აქ და გაინტერესა და ასეც არის და თანო თამაშობ რაღაცა მოგწონს. ჩვენ ვაზოგადებთ ხოლმე ბავშვებზე, მაგრამ პირველ რიგში უნდა ავიღოთ ჩვენ თავზე, იმიტომ რომ ბავშვი რასაც ხედავს, იმას აკეთებს თვითონაც. ბავშვი ხედავს ტელევიზორთან, კომპიუტერთან, აიპედთან დამჯდარ მშობელს და შესაბამისად თვითონაც იგივეს იმეორებს და მე მშობელს უკვე პრეტენზია აქვს, რომ ბავშვი რატო არ კითხულობს წიგს, მე ამ ასაკში წიგს კითხულობდი. კი, მე ამ ასაკში წიგს კითხულობდი, თქვათ ამ ასაკში, მაგრამ ალბათ მხოლოდ იმიტომ, რომ არ იყო მაშინ არც კომპიუტერი და არც ну, так вот, საინტერესო გადაცემა, ხო? ეს არის ნამდვილის გამოთხოვებაზე. ეს კიდევ არის და გადავყო ერთ ადამიანს და მე გააფე. 6 წლის რუსო რომ სხვა ეპოქის ნებისმიერ 6 წლის ბავშვს შევადაროთ. ბუნებრივია, ცნობიერებით და მასშტაბებით რუსო მოიგებს. მოზარდების სწრაფი განვითარება და სისხარტე ის ერთადერთი დამსახურებაა, რომელიც ამ მოწყობილობების დადებით მხარეებად შეგვიძლია ჩავთვალოთ. თვითონ ბავშვის განვითარებაში გარკვეულ ეტაპზე ეს არის ხოლმე გარკვეული სახით ხელშემწყობი, რადგანაც იქ არის გარკვეული ტიპის თამაშები, რომლებიც არის ინტელექტუალურით, რომელიც არის ყურადღებაზე, მეხსიერებაზე ხშირად. დახატო არ, მე მინდა რომ ესეც იყოს გრაფასავით, თუ ტექსტი ჩავსო. ტექსტი ეს ცხრილი? ხო, ცხრილი მინდა.
Sağolsun merhaba. Damkarıba aşkartık baba çem şülepsat. Salomi da mutsi. Çem de kancilebit strafa da u problemi tadarıbı nebismet teknik usakit. Bundat çem spüye kompüterte. Buran nokta. Çöbülisin çemim sinele bir yeri anasırpat. Merhaba trigit imşobeli matfak stilo provakat oli rejimi da uça. Mati da teknik usakşoları bir zulti etobis. Magra modit valiye roter tmatrom am tavo bizdüis. Ez oveli ve danakdari. İseti ve organuliyar. Rogort çem tüis tutat smurigi simjede samzadeba. Samzalamdes. Absolutuat agrzaluliya bavşo tüis კომპიუტერთან თამაში. ხა თუმცა ჩვენ მშობლებს ძალიან მოსწონთ, როცა ბავშვია დაკავებული და მათ არ აწუხებთ. 6 წლამდე, სადღაც 9:30 საათი დღეში მეტი არა. ისიც 15 წუთის შესვენებებით ბავშვის თვალი იძაბება, ანუ მინუსში გადადის მხედველობა. ძალიან მომრავ და ნამდვილად, ერთი წლიდან შეიძლება მინუსებიც კი ქონდეს, აი ამით რომ უყურებენ კომპიუტერებს, ტელევიზორს დიდი რაოდენობით. İm şu anda şu simptomları şöyle sormasat kompüterde damak idebuleba itiyoruz. Ertirti gamurça uliye uziloba. Şu anda şöyle uziloba uprumaşım imarteba rotsa artamaşobda uprulagaça maşım imarteba uziloba. Georgi tu daum tavrul tamarse derdit veri zinebs. Luka axlas sami de programas kimiz. Dakhşirat es procesi şu agamem dekzeldeba. Kapıla şem tabiro hamis sami saati no tuzin koşabat koyra adam. Hamis ესე არა არ ყოფილა გეთამაშები ანუ თამაში ალბათ ნუ თანიკ წერს ონლაინ ელაპარაკება ვიღაც ნუ მე ხა ეს ერთი ცხრივენის გაწაფვის ხრივ კარგია იმიტომ რომ ერთმანეთს ხა იქ ინგლისელს ელაპარაკება თუ ინდოელს თუ რაღაც ესეთი არის რა ლუკას დედა თეონა დოლენჯაშვილია თანამედროვე ქართველი მწერალი რომელმაც სულ ახლა ხანს ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვე პრობლემის მაგალითზე რომანი დაწერა მეც მიჯაჭულიო რაღაც აქ ჩემი ინტერესები ის მხრივ და მე უბრალოდ ვურჩევდი ამ თაობას ლუკასაც რა თქმა უნდა და სწორედ ამას თხოვ თამაშები ხა მაინც რა ნუ გიქნები გახდები ლიდერი რაღაც ააშენებ სადღაც რაღაც ომებს მოიგებ და ნუ ეს ხო მაინც ყველაფერი ვირტუალურად ხდება ვეუბნები რომ მოდი აქ ჯერ აქ ააშენე ნამდვილი ლუკას და ელენეს რომლებიც ტექნიკასთან შერწყმული 21 საუკუნის ბავშვები არიან რომანში ვერიპოვით თუმცა ვირტუალური ცხოვრება და ადამიანის აზროვნების კომპიუტერულ მეხსიერებამდე დაყვანა რეალური არსებების მთავარი საკითხია. ამ შემთხვევაში დათუნო სერიოზულ ესეთ მეცნიერულ შრომაზეა გადასული, უკვე მისი მიზანი არის ჩვენი გონება, როგორც ყველაზე მძლავრი ნეირობიოლოგიური კომპიუტერი გადააწყოს და ახარისხოს ფაილებად ჩვენი აზრები, ჩვენი მოგონებები და ჩვენ პრინციპში შეგვიძლია ადამიანებს ეს რაც თუმცა ძნელია ამის წაშლა, თქვათ იმ ძიმე ტრავმების, ამას ვერ გვაკეთებთ ესე როგორც კომპიუტერში და სწორედ დათუნას მიზანია N+4 მეხსიერების გენი ადამიანის გონებაში დაბლოკოს. ცნობელობის გარეშე გაგრძელებული ცხოვრების საშიშროებას ახალი რომანი ნათლად გვაჩვენებს. ბუნებრივი შეგრძნებების გარეშე დანახული მომავალი მართლაც რომ შემაშფოთებელია. ავიღოთ 5 საათი, როდესაც არც ერთი ოჯახის წევრს არ ექნება ტექნიკა. რასაკეთებენ ისინი? საერთოდ არიციან რა გააკეთონ. აბსოლუტურად არიცოდნებათ დამერწმუნეთ, მაგრამ უნდა სცადონ. მოდით, ჩვენც ვცადოთ და პერიოდულად თითო დღე ტექნიკის გარეშე რეალური ურთიერთობებით გავატაროთ. მანამ სანამ თეონას რომანის გმირის მსგავსად საკუთარ მეხსიერებას ფაილებად არ გადავაქცევთ.